CNN-ის ახალი გადაცემა საქართველოზე, რომელიც ახალი პარლამენტის მშენებლობას, მისი ხარჯების გაუმჭვირვალობას და ხელისუფლების პირველი პირის განცხადებებს ეთმობა. საზოგადოების ნაწილი ამერიკული არხის მიერ მომზადებულ რეპორტაჟში ირონიის ელემენტებს ხედავს, რას ამბობს CNN-ი ახალ პარლამენტზე, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Სამი წელი გავიდა და შუშის გუმბათიანი დიდი შენობა, რომელიც სავსებით მოუხდებოდა სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრში გადაღებულ მხატვრულ ფილმს ისევ დავისაგანია. მშენებლობა $83 მილიონი დაჯდა და ოპონენტებს მიაჩნიათ, რომ გაღატაკებული ქვეყნისთვის ეს მშენებლობა უზარმაზარი სისულელეა. CNN-ის მიერ საქართველოზე მომზადებული რეპორტაჟების ციკლის მორიგი გადაცემა ამჯერად საქართველოს პარლამენტის ახალ შენობას მიეძღვნა. ავტორიტეტული ამერიკული არხის გადაცემა შენობის ისტორიის მოყოლას მემორიალის აფეთქების ფაქტით იწყებს, რომელსაც ორი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. CNN-ი ყურადღებას ამახვილებს ახალი მშენებლობის ღირებულებასა და იმ ხარჯების გაუმჭვირვალობაზე, რაც მშენებლობისთვის იყო გამოყოფილი. ამერიკული არხი წყაროდ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ ჩატარებული მონიტორინგის შედეგებს იყენებს, რომელიც აიამ აპრილის ბოლოს გამოაქვეყნა. რა ჯდება ბიუჯეტიდან, რა თანხაა გამოყოფილი, როგორ ხდება ამის ათვისება, აგრეთვე შეკითხვები იყო უშუალოდ ნაგებობის ტიპის თაობაზეც, მაგრამ ამ შემთხვევაში ერთი და იგივე იყო პასუხი, როგორც კითხარით, იყო გადამისამართება, ანუ ეს არ შედის ჩვენს კომპეტენციაში და მიმართეთ უფლებამოსილ ორგანოს. 73 მილიონიან კორუფციულ დანახარჯებზე საუბრისას CNN-ი აღნიშნავს, რომ საქართველოს მთავრობას არ აღელვებს, რას ამბობენ მისი ოპონენტები. პროექტი არ ვიცოდით, როდის დამთავრდა, არ დამთავრდა, მერე ინგრევა, მერე რა მოხდა, ის არ ვიცით, შიგნით არ უშვებენ ხას ჟურნალისტებს. რეზონანსის მთავარი რედაქტორი ლაშა ტუღუში მიიჩნევს, რომ საქართველოს ხელისუფლების მიმართ ამერიკული და ევროპული მედია თანაბრად კრიტიკულია. CNN-ი არ ეტყვის, რომ რაც ეს შავი, ეს თეთრია, თუმცა ის შეკითხვები, რომელიც იქნა დაცული, ის ირონიული, ჩემი აზრით, საკმაოდ ირონიული ტონი, როდესაც რაცა კოსმოსის, ასე ვთქვათ, რაღაც ესე ფანტასტიკური ფილმების კატეგორიაში არის გაყვანილი აი ეს შენობა, ახალი შენობა. Ну, ესეც გარკვეული ტონალობა და ეს მინიშნებები არის. ახალი პარლამენტის შესახებ ამბავს CNN-ის სააკაშვილის ციტატით ასრულებს. ჩვენ არ გვინდა, რომ ჩვენი შვილების გემოვნება გაცამტვირდეს კომუნისტური არქიტექტურით. ჩვენ გვჭირდება ლამაზი შენობები და გვინდა, რომ მომავალთაობას კარგი გემოვნება ჰქონდეს. ეს დაეხმარება მათ იმაში, რომ უკეთ და უფრო ღირსეულად იცხოვრონ.